ჩვენს გარდა. საიდუმლოს კარტი ამოვიდა, აშკარად რაღაცას მალავს. გასაიდუმლოებულია რატომ? კიდევ ერთხელ ვიძახი, სტაბილურობის შენარჩუნება უნდა. და გამოდის ოჯახის კარტი, უმრავლესობას. ეს ადამიანი, ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ, ყავს ოჯახი. და რა თქმა უნდა, ოჯახს გარეთ ამოდიხართ თქვენ, რომლის მიმართაც ეს ადამიანი არ არის გულგრილი და აქვს გრძნობა. მაგრამ მალავს ამ გრძნობას, იციებს თავს, თვითონაც იშორებს ამ მდგომარეობას, იმიტომ რომ თქვას დარწმუნებულმა, რომ აღიაროს, ცეცხლი უკიდია, იმხელა ვნება აქვს ამ ადამიანს ეხლა ჩვენს მიმართ. იმიტომ რომ აქ ამოდის ნამდვილი გრძნობა და ნამდვილი სიყვარული. არ ვიცი ვინ არის।